Gori საფეხბურთო კლუბი Gori 2022 წლის ჩემპიონატისთვის აქტიური მზადების ფაზაში გადავიდა ლიგა 3-ის ჩემპიონატამდე გუნდმა მზადების ფარგლებში უკვე წარმატებით ჩაატარა 6 ამხანაგური შეხვედრა მასპინძლის სტატუსით კიდევ ერთ ამხანაგურ შეხვედრას გუნდი ხვალ თბილისში გამართავს ასევე აქტიურად მიმდინარეობს გუნდში ადგილობრივი ახალგაზრდა ფეხბურთელების აყვანა და მათი პროფესიული განვითარებისთვის ზრუნვა Midi selecția, vedeți perspectivul pe urtele, srobundi, ce am avut, magis drogoaxi, de verti tu e, dar ce nili, otrit și gvețca va campionate. Hvalec, morigiam ca nagurtama și gox, tbiliși, spaieri stadionze. Tu da, cu idei, tot cum o să dati procenti, tamașop, sa pe urto, școli, sa asta de lebi, roblevici, ahlahans, gadmovi, guanet, sa pe urto, școli, da. Supatara, cu asta cu orieta s-o tchțez dava de ul. Tu ce în ceautul lițaci rotro goris, s-a pe burto scoli de nacoale, ma pe burtele mi ma gamu am jeanu, tau is tau ida. S-a șuale ba mi vețit, ma gatrom, s-a ma maulot. Ai pe burtele mi gaizardnon, am etapze, imis s-a șuale ba de imis pupune ba argue knebaru, ce în cadasul aze, liga orși, magaze vii picrut. Am etut ikit. Ძალიან დიდი კონკურენცია არის, არის ფოთის კოლხეთი, რომელიც სერიოზული გუნდია, ლანჩხუთის გურია, თბილისის რამდენიმე გუნდია, რომლებიც პრეტენზია აქვთ გადასვლაზე ჩვენ. Თუ იქნება იმის საშუალება და მე თანახმავარ იმისი, რომ სადღაც ერთელიზაც სანამ გუნდი ჩამოყალიბდება და ეს პატარა ბიჭები სათამაშო პრაქტიკას აიღებენ, მაქსიმუმს მივბძოლებ და მაქსიმუმს გავაკეთებ, რომ აი რეზულტატი ვაჩვენოთ.